სანათავაშ დავიწყებდეთ მინდა შემოგთავაზოთ Fox General-ის სარხი გამოიწერთ მისი არქი მეგობრებო აქვს ძალიან მაგარი ვიდეოები ვთქვათ თქვენიცთ ლინკი იქნება აღწერაში მოგესალმებით მეგობრებო მე ვარ Crazy Mate და დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ Tribal Mania მოავიდა წინა ვიდეო მეგობრებო 80 ლაიქზე მეც დავიდა და გადავწყვიტე კიდე დამეტო ალბათ მოგეწონათ ნახოთ თუ აღა ეს ვიდეო კიდე უფრო მეტ ლაიქზე დავდებ კიდე შემდეგ ნაწილს. გასახსოვილია, ხა ჩესტები გავხსნათ და გვაქვს Magical Chests ავით, როგორც არის Clash Royale-ში და ნახოთ რა მოგვივა ისეთი გასაკუთრებული. არაფერი არ მოვა რა თქმა უნდა. აქ Giant Theory, ეს მეხი, Epic Cardia ეს მეხი და ეს რაღაც არ ვიცი ვინ არის სამდვილად. ნუ გავაკეთე კლანია, კაცსაც დავაწერე Crazy's Clan-ი, თუნი შემოდით, თუ გინდათ რა თქმა უნდა და თუ თამაშობთ ამ თამაშს. ვართ მეორე არენაზე გადავედით მეგობრებო. ცუდი არ არის ნამდვილად მეორე არენა, აი გავხსენით ეს ჩესტი. სახელებს ვერ ვიტყვი. Horseman-ის გასაგებია. ცხენკაცი. Fireball-ი. Mini Alguhouri. არ ვიცი რეებია, ნამდვილად ვერ გეტყვით მეგობრებო. და ეს ბომბერი. ნუ აი როგორც ხედავთ, ყავს ეს კაცები, რა ვიცი, საკაიფო და გადაობა, როგორც იცით, როგორც წინა ვიდეოში გახსოვთ, მოდით ეს ჰორსერი ჩავსვათ, ანუ ცხენის კაცი, ცხენკაცი, ასე რომ ვთქვათ და დავიწყოთ ახლა თამაში. ნუ გეტყვით კიდემ რო უკვე ვარ, მოიცა მე რამდენეზე ვარ. გეტყვით ახლა მე რამდენე ადგილას ვარ საქართველოში. აი 24 კაცი ვარ საქართველოში მეგობრებო, ასე უცებ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა თამაშობს, რა თქმა უნდა. ნუ გავაკეთოთ ერთი live attack-ი, შევუტიოთ და ვნახოთ რა იქნება. იგი არის მეხუთე level-ის, ჩვენ მესამეზე, აქ Giant-ი დაუსვათ და ისე დაიწყოთ შეტევა. წი რა თქმა უნდა, ჯობია Giant მივადევნოთ და შემდეგ სხვა card-ები. ნუ აქ horse-ი გამომუშავა, მაგრამ დაუსვავთ ამ skeleton-ების ნაირი მორიელები არის მეგობრებო და რა ვიცი, საკაიფო და აი ეს არის ძლიერი, რა ვიცი, ამაგის სამოსლა მინდა. აი ზევიდან რომ დაფრინავს, არ ვიცი მაგის სახელი ნამდვილად, იმიტომ რომ გონებს baby dragon-ის ავით არის, ზუსტად მაგის ნაირად ისვის. ნახეთ კი baby dragon-ის მოვალეობას ასრულებს იგი. ნუ აქ საკაიფო ტუტევთ, Giant-ი კარგად მუშაობს. აქ ჩვენი სულდაშნებიც მივიდნენ და წესთუნა ავიღოთ ეგთაუერი. ნახოთ აბა რა იქნება. კი. კი, ავიღეთ ეგთაუერი ნამდვილად და ისევ ჰორსერი გამოუშვა Giant-ი წინ დაუსვათ, რომ ჩვენი არჩერები გადაარჩინა, ასე რომ გადაარჩინა. აქ დაუსვათ სკელეტონების ავით და კი, საკაიფოდ დავაკელით, მაგრამ ისევ ის baby dragon-ის ავით დაგვისვა, რომელიც ძალიან კარგად მოქმედებს. კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ. ეს მინიონების ავით არის აქეთ მარჯვენა კუთხეში, რომელი კარდიც არის. აი ეს ახლა რო გავსვავ და გამოუშვა ეს არ ვიცი რა კარდია. ნამდვილად უცხო კარდებია მეგობრებო და ბოდიჩიც სახელებს რომ ვერ გეტყვით. ნუ საკმაოდ დავაკელით მის towers, ნახოთ რა იქნება. ეს მინიონები, ჩვენი Clash Royale-ის მინიონები მოდიან და არჩერები დაუსვით, რა საკვირველია. 1462-ზე დარჩენილი და წესით უნდა მოახერხოთ და ავიღოთ. აჰა, Giant-ი მივადევნა მიუდის თავისთვის საკაიფო წესით, მაგრამაც უნდა დაალოს კარგად მეორე level-ზე ყავს. ჯერჯერობით სამწუხაროდ აქ დაუსვათ ეს ჩვენი ეს მაგარია, ეს არის ეხარას დავსვი, როგორც ვალკირიე, ისე იქნებს გარშემო და ანადგურებს მაგ ყველაფერს. უბრალოდ შეცვლილი აქვს სახელი და აგერ ავიღეთ სამ ვარსკლავზე, თუ სამ ქროუნზე, თუ რაც ქვია. აზრი არ აქვს, კი, 300 რაღაც დარჩა, აუცილებლად ავიღეთ. აქ ჩვენი ფაიერბოლი იყო საჭირო და მოდით ახლა უნდა გავადევნოთ წინ გიგანტი. არა, დაუსვათ მოდით ჩვენი მორიელები და ჩვენ სათაუერზე ცოტა გავდარჩენ და მეორედაც არა ნაკლები, მაგრამ რა თქმა უნდა სამზე ავიღებთ ამ ბაზას. ნუ აქ დაუსვათ Giant-ი და მივა და გაანადგურებს Tower Towers და ავიღებთ სამზე. მოდით აქ დაუსვათ, რადგან არა ვაღებინოთ მისი ჩვენი Tower-ი, აქ Fireball-ი არის საჭირო და მოიგეთ მეგობრებო, მოიგეთ, მაგრები ვართ. ნუ რა ვიცი, თუ მოგეწონებათ, დალაიქეთ, დაკომენტარეთ, თუ გინდათ გადავიღებ კიდე, აბა მომავალ შეხვედრამდე.